ჩემი ხო. ეგრეკლი მესმის. დიდი მადლობა ხარ ჩვენთან ერთად. ეთუნა თქვენ სტუდიაში საუბრობთ კომპანიების სოციალური პასუხისმგებლობის შესახებ. თუმცა თქვენ გარდა იმისა, რომ ეთუნის უკრეს კომპანიას წარმოადგენთ საქართველოში, ამავდროულად რეგიონში ოპერირებს და სკანდინავიური კომპანია. აქვს რა გამოცდილება შეგიძლიათ გაუზიაროთ საქართველოს მათ შორის, როგორც და რამდენად გადგებათ მათ შორის საქართველოს რეალობაში თქვენი სკანდინავიური გამოცდილებები? გამარჯობა ირაკლი, კიდევ ერთხელ მივესალმები თქვენ სტუმრებს და მაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო თემა არის და მართლა მივესალმები თითოეულ ესეთ, ასე ვთქვათ, გამოცდილების გაზიარებას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრი ვისაუბროთ კორპორაციულ პასუხისმგებლობაზე და მდგრადობაზე. APM ტერმინალსი არის ნამდვილად მაერსკის ჯგუფის წევრი, რომელიც, ასე ვთქვათ, არის სკანდინავიური კომპანია და ძალიან მაღალ დონეზე დგას კორპორაციული მდგრადობა და ფაქტობრივად აი ლანამახსენა გარეთგრადი განვითარების მიზნები და ფაქტობრივად ყველა მიზანს ეხება კომპანიის პოლიტიკა და ეს არის მისი, ასე ვთქვათ, კომპანიის განუყოფელი ნაწილი. არა ის, რომ რაღაცა კეთილი ნება ან რაღაცა ისეც ვაკეთებთ, რასაც სხვა არ აკეთებს, მაგრამ ეს არის პოლიტიკის დონეზე აყვანილი, ეს არის ბიზნესის განუყოფელი ნაწილი ამ შემთხვევაში და სულ არის აი ესეთი, ასე ვთქვათ, გაჯერებული იმით ეს კომპანია, რომ თუ გვინდა რომ ვიყოთ გრძელვადიანად, ასე ვთქვათ, შედეგზე ორიენტირებული და მდგრადი კომპანია, კორპორაციული პასუხისმგებლობა არის ის ძირითადი, ასე ვთქვათ, თემა, რომელიც უნდა იყოს ძალიან მაღალ დონეზე განვითარებული. და აი აქ, ასე ვთქვათ, ფოთშიც ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად, რომ მოვერგოთ იმ საჭიროებებს, რაც არის თემში და მე მგონია ძალიან ბევრი საჭიროება არის ბუნებრივია სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ჩვენ გვაქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, მიზნები, იგივე კაეროსგრადი განვითარების მიზნები და გამომდინარე, რადგან ძირითადად აქცენტს ვაკეთებთ ხოლმე, როდესაც გეგმავთ კორპორაციული მდგრადობის თემაზე აქტივობებს და ძირითადად გეკითხოთ. ოთი ქართულ ქალაქებს შორისაც კი უნიკალურია ნამდვილად, იმით რომ ერთი მხრივ პრიალებს ამხელა ფული, ფოთელებს უყვართ თქვენ სხვა შორის, რომ ამ ქალაქში 70 მილიონერი ცხოვრობს. მაგრამ ამ ქალაქს არაფერი მაგისი არ ეთყობა. ეხლა თქვენ კი არ გაკისრებთ ამას პასუხისმგებლობას. ფოთს თავისი რატო ხდება ეს, თავისი მიზეზები აქვს ამ ყველაფერს, მაგრამ თქვენ რის შეცვლას ცდილობთ ამ მიმართულებით, ხო? რას ცდილობთ, რომ გამოასწოროთ? რის შესაძლებლობა გაქვთ? ხო, აი როგორც აღნიშნე, ჩვენ ოთხ მიზანზე ვართ ძირითადად ორიენტირებული და მათ შორის არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ჩემთვის ფიქრობ, რომ არამხოლოდ ჩემთვის, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ხარისხიანი განათლების მიღება ადგილობრივ დონეზე. იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად როგორც რეგიონის სხვა ქალაქებში ფოჩი ძალიან დიდი არის ახალგაზრდების მიგრაცია და ეს ძალიან გვაწუხებს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვაცხადებთ ვაკანსიებს და გვინდა პროფესიონალი კადრები, ციხა თბილისიდან ვარ ხო გადასული, ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა შეიძლება ვერ მოიძებნა იქ, მაგრამ რეალურად მართლა გვიჭირს ხოლმე კვალიფიციური და პროფესიონალი კადრების პოვნა ადგილობრივ ბაზაზე. შესაბამისად, უფრო ხარისხიანი განათლების თემა აქვს ჩვენ აღებული, ისევე როგორც მაგალითად გენდერული თანასწორობა, კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ მოქმედება და შიმშილის აღმოფხვრა. ჩვენ გვაქვს რამდენიმე პროექტი, მათ შორის არის ახალგაზრდების წახალისება ადგილობრივად და ვთავაზობთ ადგილობრივებს, ასე ვთქვათ, ხუთთვიან სტაჟირებას თეორიულ და პრაქტიკულ კურსებში, რის შედეგადაც ჩვენ ვაძლევთ მათ საშუალებას, რომ დასაქმდნენ ადგილზე. უკვე რამდენიმე წელია ეს პროექტი მიმდინარეობს და უკვე 35 ახალგაზრდა არის დასაქმებული ფოთიდანვე, რაც ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ახალგაზრდებისთვის შემდეგ უკვე აღარ არის მიმზიდველი ქალაქი, მას შემდეგ რაც, ასე ვთქვათ, თბილისში იღებენ განათლებას და უკან დაბრუნების დრო დგება. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მიზანი ამ პროექტის არის ის, რომ როდესაც მიიღებენ უმაღლეს განათლებას, შემდეგ უკვე დაბრუნდნენ და თავიანთ ქალაქს მოახმარონ ის გამოცდილება და ცოდნა, რაც მათ მიიღეს. ასევე გვაქვს თემის განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ბუნებრივია ეკონომიკური თვალსაზრისით და მცირე გრანტების პროგრამას ვახორციელებთ, რაც ძალიან დაგვეხმარა იმაში, რომ გაიგეს ადგილობრივებმა, აი ეს რა იყო საერთოდ საგრანტო კონკურსი, იმიტომ რომ
დონორებთანაც როდესაც გვაქვს ხოლმე შეხვედრა და სხვა ასე ვთქვათ ჩართულ მხარეებთან, სულ ვამბობ, რომ აი ფოთი არის ის ქალაქი, სადაც ნაკლებად არის ეს გამოცდილება. ვიცით, რომ უამრავი ასე ვთქვათ საერთაშორისო ორგანიზაცია მუშაობს საქართველოში და ძალიან დიდი წვლილი შეაქვთ იმაში, რომ ადგილობრივი თემი განვითარდეს სხვადასხვა რეგიონში, და ვისურვებდი, რომ ფოთშიც ანალოგიური აქტივობები იყოს უფრო მეტი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ქალაქის სხვა დონეზე აყვანა, რასაც ნამდვილად იმსახურებს და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი უფრო ასე ვთქვათ კარგ შედეგებს გამოიწვევს. წარმატებით ხიზუთ ეთნული ნამდვილად იმსახურებს ფოთი და ისურვოთ სკანდინავიური სტანდარტები. იმედი გვაქვს, დიდი მადლობა. კარგად.